კომპანია კრისტალის ხელმძღვანელის ლევან დაუთაშვილის სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლოში დაკავებულს აღმკვეთი ღონისძიების სახით წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. მოსამართლემ დაცვის, მხარის, შუამდგომლობა, გირაოს, სანაცვლოდ დაუთაშვილის გათავისუფლების შესახებ არ დააკმაყოფილა. მომდევნო მოსმენა საქალაქო სასამართლოში 27 აგვისტოს ჩაინიშნა. იმ მასალებიდან გამომდინარე, რომელიც ამ წუთისთვის გამოძიებას აქვს ხელთ, რომელსაც ჩვენ გავეცანით, იქ არის მრავალი ისეთი დოკუმენტაცია, რომელიც მიუთითებს, ცალსახად მიუთითებს იმაზე, რომ რა თქმა უნდა გაჟონვა მოხდა, მოხდა დანაშაულის ჩადენა, თუმცა ჩვენი პოზიცია იყო ესეთი, რომ ბატონი ლევან დაუთაშვილი აბსოლუტურად არაფერს შუაში არ არის. მისი ქმედება პირიქით მიმართული იყო იმ იქითკენ, რომ ის შემთხვევა, რაც საბოლოო ჯამში სამწუხაროდ მოხდა, თავიდან ყოფილიყო აცილებული. ეს ეკუთვნოდა სხვა იურიდიულ პირს, იმ სხვა იურიდიულ პირს შემთხვევით, შეცდომით გამოატანეს და ეს მოხდა ბატონი ლევანის სასაწყობო მეურნეობაში და მან მიმართა შემდეგ ფლობელს, რომ წაიღეთ, ეს ჩემი არ არის. ისინი მოვიდნენ კიდე წასაღებად და იმ დროს აი როდესაც ხდებოდა მომზადება ტრანსპორტირებისათვის, მაშინ ხდება აი ის გაჟონვა.